ხვდებოდი რომ ყველაფერი დაქცეულია. საბჭოთა დროს ეგეთი ხელოვნება არსებობდა რა, მიწის ზედა და მიწის ქვედა. კი, მაგრამ გადმოყვა თითქოს იმ დროს ინერცია. ხო, ერთი რამე შეიცვალა. იქ მაშინ ცენზურა არსებობდა და ამიტომ ასე ვქვა მიწის ზედა და მიწის ქვედა. რა თქმა უნდა 90-იანების დასაწყისში ცენზურა აღარ არსებობდა. ცენზურა არაფერი აღარ, ანუ პატრონიც არ არის, ანუ დადებითად შეაფასოს ვინმე რამე. ანუ უარყოფითად ან საერთოდ შეაფასოს. და ამიტომ ეს მხატვრები და ამიტომ მხატვრები რეალურად გადაიქცნენ ადამიანებთან, რომელიც მხოლოდ თავის, ესე იგი, კონტროლის აღარ აქვს და სოციალური ისიც კი აღარ აქვს. მუსიკოსებიც იქ რაღაცა ყველანი მარტო თავის საკეთებენ. ხვდები რომ არავის ეს აღარ ჭირდება. შენს მეტი და რატო გადაწყვიტე რომ ეს აგესახა? დღეს ძალიან პოპულარულია ეგ ფოტოები სხვა შორის სოციალურ ქსელში ვრცელდება. ხო, იმიტომ რომ იცი რა, ხვდებოდი რომ ყველაფერი დაქცეულია და აქ ერთადერთი აქ არის სიცოცხლე. აი ამათია ეს ქმედება რომ რაღაცა შექმნა და ქმნადობა არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, ხო? შექმნა და ხვდები რომ ესენი ქმნიან ამას ყველაფერს და ცოცხლები არიან მხოლოდ მაგით.